საჩხერის მაჟორიტარმა დეპუტატმა მანანა კობახიძემ საჩხერის კულტურის სახლში ამომრჩეველს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილე კანდიდატები წარუდგინა. ქართული ოცნების საჩხერის გამგებლობის კანდიდატი მალხაზ ბაზაძეა. მაჟორიტარობის მანდატისთვის კი მალხაზ კუჭაშვილი იბრძოლებს. საქართველოს ისტორიაში პირველად ხდება მუნიციპალიტეტის გამგებლობის კანდიდატის წარდგენა და გამგებლის არჩევა ხალხის მიერ. და მეც ხალხთან ერთად პირობას ვდებ, რომ იქნები ხალხის გვერდში. ეს არჩევნები არის უკვე ფისობრივად ახალი არჩევნები იმ თვალსაზრისით, რომ რეალურად ხალხის თვითმმართველობა მყარდება და მე მოხარული ვარ, რომ ამ პროცესში ვღებულობ მონაწილეობას. ქართულ ოცნებას მაჟორიტარობის კანდიდატი საჩხერის ყველა თემში ჰყავს. მათი წარდგენის შემდეგ პარლამენტარი ადგილობრივებს მთავრობის მიერ განხორციელებულ რეფორმებზე ესაუბრა. ფიქრობ, რომ საუკეთესო კანდიდატები შევარჩიეთ და იქნება ახალი ერთიანი გუნდი, რომელიც საჩხერლების პრობლემების მოგვარებაზე იმუშავებენ გამგებელთან ერთად, საკრებულოს პარტიული სიით არჩეულ დეპუტატებთან ერთად და საჩხერე ისევ ტონის მიმცემი იქნება. შეხვედრას ესწრებოდნენ პარლამენტარები ზაქარია ქუცნაშვილი და პაატა კრიშინაძე. ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო წარდგენა, კარგი გამოსვლა ჰქონდა როგორც დეპუტატს, ასევე გამგებლობის კანდიდატს და მე ფიქრობ, საჩხერე იყო და რჩება ქართული ოცნების მთავარ დასაყრდენ რაიონად. მისი კეთები, რაც ქართული ოცნებამ სხვა რაიონებში გააკეთა, საჩხერის ფონზე ისე მკვეთრად არჩანს. ამიტომ ახალ გამგებელს, ყველას, ახალ საკრებულოს ბევრი მუშაობა მოუწევთ, რომ საჩხელებს დაანახონ, რომ მართლაც საქმე გააკეთეს და წინსვლა არის რაიონში. შეხვედრაზე იმყოფებოდა საჩხერის საკრებულოს თავმჯდომარე ინგა ზაბახიძე. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ ეს გუნდი ძალიან კარგად, სერიოზულად ვიმუშავებთ და საჩხერეში ყველა ადამიანს, ყველა ოჯახს დაუდგებით გვერდით. მე მინდა თითოეულ მათგანს. კოალიცია ქართულ ოცნებას ძალიან დიდი წარმატებები და გამარჯვება უსურვებთ. ადგილობრივების განცხადებით ისინი წარდგენილ ყველა კანდიდატს იცნობენ და არჩევანის გაკეთება არ გაუჭირდებათ. მე თვითონ აქტიურად ვარ ჩართული ამ საქმეში, რადგან ჯერა ყველაფერს სიკეთის და დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი ერთად და ერთი ხილით დაკვირთ არ აღშენდება, მაგრამ მე ძალიან დიდი პასუხისმგებლობით ვარ ამ გუნდისადმი. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე 12 დღეა დარჩენილი.